აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნესპალატამ საზოგადოება საკუთარი გეგმები და მიზნები გააცნო ღონისძიებაზე სახელად აბრეშუმის გზა მუდმივი განვითარებისთვის. შეხვედრაზე ასევე გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმები კომპანიებსა და ინვესტორებთან, მათ შორის მწვანე ეკონომიკის განვითარების მიზნით, ასევე ევროპული გამოცდილების გაზიარების და ინვესტიციების მოზიდვის მიზნით. აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნესპალატა აცხადებს, რომ ფარავს 46 ქვეყანას, მათ შორის საუდის არაბეთს, ქუვეითს, ბაჰრეინს, ყატარს, არაბთა გაერთიანებულ საამიროებსა და მანის სასულთნოს. ორგანიზაცია საკუთარ ორიენტირად ასახელებს როგორც საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვას აზიის და სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან, ისე ქართული კომპანიებისთვის დახმარების გაწევას ამ რეგიონებში გაფართოების მიზნით. მიღწევი ჩვენ აგვჯერდებით აქვს უშ კიდევ ახალი მიღწევები და ახალი ბიზნესის უფრო მეტად განკვეთება და წინსვლა. ეს გამოიხატება როგორც სხვადასხვა საინვესტიციო ბანკების თუ ფონდების მიერ მოზიდან ფინანსური რესურსის, რომელიც გააჯანსაღებს უკეთეს გახდის არსებულ ბიზნეს სექტორს, იცემ შესაძლებლობას იაფულთან წვდომით განვითარების, როგორც მცირე ასევე საშუალო ბიზნესი. ჩვენ ღიად ვაცხადებთ უკვე მზად ვართ ჩვენი პარტნიორების, უცხოელი პარტნიორების მეშვეობით, განახორციელოთ უკვე ისეთი მასშტაბური საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმები, ამისათვის ჩვენ დეკემბრის პერიოდში უკვე ვანოსებთ ქუვეითის საქართველოს ეკონომიკურ ფორუმს. ეს მისცემ შესაძლებლობას კიდევ ახალ წრეში დანახულებას საქართველოს თუნდა ჩვენი უცხოელი პარტნიორების მიერ. გევანდელის შეხვედრა ძალიან შთამბეჭდავი იყო. ვინაიდან ჩვენ აქ ყველა ქვეყნის წარმომადგენლები შევიკრიბეთ, განვიხილეთ და დავსახეთ მნიშვნელოვანი შეხვედრები და გეგმები. ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ამ ბიზნესპალატის მეშვეობით მასშტაბური და მნიშვნელოვანი პროექტები გავაკეთოთ ჩვენი ბიზნესმენებისთვის, ჩვენი ინვესტორებისთვის, რომელთაც სურთ როგორც საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებში დააბანდონ ინვესტიციები. ვინაიდან ახლა მსოფლიოში ისეთი ვითარებაა, რომ ძალიან დიდი პრობლემებია ლოჯისტიკასთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენც უნდა დავეხმაროთ მთავრობას ამ საკითხების გადაწყვეტაში, რათა ჩვენი ქვეყანა გახდეს გაცილებით ღია, განვითარებული და წარმატებული.